მოგესალმებით, მეგობრებო, თქვენ უყურებთ ლაშა ველიაძის რუბრიკას. მე ვიმყოფები ახლა ეგრეთ წოდებული ხოფის ბაზრობაზე. ეს ის ადგილია, სადაც მთელი ქალაქი შოპინგობს, მაგრამ არავინ არ აღიარებს. აქ უამრავ რაღაცას ნახავთ, ყველანაირი ბრენდია: Gucci, Armani, Lilo, Stambuli. Ახლა მივდივარ ციურისთან 21 რიგში. ჯო ქორწილი მაქვს 4 საათზე და მათხოვე ჩარვალ კოსტუმით. არ შეიძლება სხვისი ნათხოვარი ჩარვალ კოსტუმით ქალი მეიყვანება? ო, მარა რა უქნათ ახლა, უქალოთ ხომ არ დაურჩები? უქალოთ არ დაურჩები, მარა არც გინდოდეს სხვისი კოსტუმით. აუ, ხსიზე კაცი ჯინსებით და გეტებით დაუდგე? რამეც არ უშავს. სულთა სტამბულებია? ლილოს ხო არა? ჯო, ჯოხი გვაქვს, წავედით. ჯოხით მომსახურება, აბა, ხო არ უნდა ვინმეს? დამასაქმეთ. ვიქნები ჯოხის მენეჯერი. ისეთი ფეხსაცმელი მინდა, ისეთი ფეხსაცმელი ხმარებაში როიწევს. ხმარებაში როიწევს. გრული ეუბნება გრულს, რომ ჩინეთს უნდა გამოუცხადოთ ომი. ჩინელებმა უთხრა, თქვენო გრულებიო, ცოტა ხალხის ერთად, ჩვენ ამდენი მილიონსო როგორ გაგვიბედებთ? უი, მამდეს რა დამარხავს მაშინ? გამარჯობა, ვაჭრობა არის. ეს არავინ არ მეწერება. კაი, ბოდიში. ახერამ ხედავოტასია გიო. ამის ქეჩა ჩემტერს მოხვდა რა. გიო, ყავა გინდა? მოდი და ჯეკ. დავდეთ, ოფევს ვად და რაც ამბები მოუყვე. მზევინარი რომელია? სუკანი მზევინარი. კაი, მოძებნოთ სუკანის მზევინარი. გამარჯობა. სიფთა გახსენით? არა. დილის ყავა თუ დალიით? სახში დავლი. კურიოზი გაიხსენო, აი აქ მედია იქნება რაღაც კურიოზი. კლიენტი იყო ძალიან პუტკუნა. ვეუბნებოდი რომ არ არის შენი ზომა ეგ კავა, მაგრამ მაინც იცვამდა. და გაიხა კავა? არა, არა. კავა? გადავრჩით. ისიც და მეც. რა შედეგით დასრულდა? კარგი შედეგით დასრულდა. ესე იგი, რატო გარბის ხალხი ჩვენს თანახვაზე? ახლა გაგვირბის ყველა. გამარჯო, თქვენ ხარ გარბიხართ? არა, რატო უნდა გავიქცე? რავი, ვინც ხედავს ყველა გარბის, რა მე ხوار დავაშავეთ. ციალა რომელ რიგშია რომ მითხრათ? რომელ ციალაზე ვამბობთ? აი მაგალითად ეს კოსტუმი რო არ მომერგება, ეს პიჯაკი. და რო ამბობენ ხოლმე გამყიდველები, მოიცადე შვილო, ციალასთან მაქვს დიდი ზომები, ე მაგ ციალას ვეძებ თელი დღე. მაშინ იარე და შეგხვდება. ერნა, ოფეც გავჩითე ხოფაზე. აი ოღონდ ამ ვიჭორავთ ოფესთან, კაია ლაპარაკი. ერთი იუმორისტული გადაცემაში იყო ადრე ნათქვამი, ოფე კაია გალაპარიკებს და ვილაპარიკოთ ჩვენაც. რა ხდება ახლა? მალვინას გოგო თუ გათხოვდა? ჩვენი მალვინას პატარა დიანაზე გეკითხა. არა, არა. არა, არ გათხოვილა. ჩვენ ვართ ინტერნეტ ტელევიზია აჭარა პროდაქშენი. ჩაწერეთ ქართული. ქართულა? შეხედით აჭარა. აჭარლებს. მართლა კი არა, აჭარა პროდაქშენი, პროდაქშენი. ამ კითხავობებით სხვათა შორის. ბედის გახსნა, ჯადოს მოხსნა. ენაყბაზე თუ ხარ, მაგასაც ხსნი, პრობლემა არა და ესე გულის ამოღება, ანუ სერცეს ამოღებაც, ვიცი, ბოლოს ცერათეთი დრო იღებ. აჰა. კი. ეს რომელია? ნორკა თუ კარაკი? ნორკა არის, ეს არის. რა არის? ეს არის შინშილა. სუფთა შინშილებია გიო. მიხდება მგონი, ხო? რა აღირს ახლა ეს რომ მითხარ? მაგიღის 500 ლარი. 500 ლარი გამაძრეთ სასრაფოთ არ მინდა. ესენი ვარჯიშობენ დათოსთან, ჟავანაძესთან. ბოდიბილდერები არიან. სადილია? კი. სადილის მიტანა მინდა ოღონდ გოგოსთან. სადა? სადა გოგოს რო ათხოვები, მე სადილი ხომ მიგვა? აა, ის სადილი არ არის. აა, ეს სადილი არ არის, კაი. ჩემი ოპერატორისთვის ხო არ გაქვთ რამე? კი, მაქვს. დასეძებ ძირითადად რა? ტანგეტკას. ა როგორ? ტანგეტკა. ტანგეტკა. და თანხაში ეძებ. დაახლოებით 60-70 ლარად. 60-70 ლარად შემიძლია 2 ცალიც მოგცე. ყურადღება მიაქციეთ გამყიდველ მარდამინახოს და მე ავიღებ 2 ცალს ჩუმად. მიდი, მიდი. აი. კარგად. შავი შლიაპით მილიარდელის ქვრივს არ გვავა არ. თავარ როლში ორეგარიო ბარერა.